მოგესალმებით ჩემო ლამაზებო, ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ გავაკეთეთ გაშლა, ნახოთ, ეხლა ჩვენ გავაკეთეთ მოგონი გუშინ ხო, გუშინ წინ გავაკეთე გაშლა. საერთოდ რა მოვლენები შეიძლება იყოს საფულის პერიოდში. ეხლა ჩვენ უკვე მივხედოთ ყოველ დღეს, ხო? ნუ ეხლა ივნისი მოდის და ჩვენ ნახოთ ეხლა ივნისში რა გველოდება ჩვენი ტრადიციული გაშლა არის უკვე ეს, ვიცი რომ ბევრს უყვარს გაშლა და ამიტომ ვინც პირველად ხარ, ჩვენ ახლა არა გვაქვს აქ ვარიანტები, უბრალოდ სიგნიფიკაცია იქნება, აქ ამით მივხვდებით თქვენი ეს გაშლა თუ არა. მე რა თქმა უნდა სამივე სფეროს ვიხილავ ჩვენ, ახლა კარიერა, სამსახური, სწავლა შეიძლება იყოს, ხო? ფინანსები და ურთიერთობა. ანუ ჩვენ აქ ვიღებთ მითითებას საერთოდ ტაროსგან, ანუ რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რა მოვლენები შეიძლება შემოვიდეს ჩვენთან ამ პერიოდში, ხო? ტარო გვაფრთხილებს ყოველთვის, ჩვენ ვაქციოთ ყურადღებას. ეხლა ვნახოთ ვისთვის იქნება ეს გაშლა, რა თქმა უნდა, ანუ თქვენი სიგნიფიკაცია იქნება აქ. რა ენერგიებში ხართ თქვენ ახლა, რა მდგომარეობაში ხართ, ხო? ამას განვიხილავთ. შემდეგი, რა თქმა უნდა, უკვე მივაქციოთ ყურადღება, რას გვეტყვის ჩვენ ტარო, რა გველოდება ჩვენ ივნისში. ივნისში რა გველოდება ივნისში. რა ენერგიები, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება და ამავდროულად ჩვენ გვაინტერესებს სათითაოდ, ესე იგი, რა თქმა უნდა, სათითაოდ ნახოთ ეხლა ყველა სფერო. კარიერა, სამსახური, ბიზნესი, ვის რა გაქვთ, აქ რა ენერგიები იტრიალებს, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ივნისის თვეში. ორი წამოვიდა, რაღაც საინტერესო იქნება. ფინანსები ვნახოთ, აბა ფინანსური მდგომარეობა როგორი იქნება. ან შეიძლება გვითხრათ, რას მივაქციოთ ყურადღება. ყველა ვარიანტში, საერთოდ ფულზე მიყვარს თუ დააკვირდეთ მწვანე კარტები. მწვანე ტარო. თავისით მოდის რა. არა მე მინდა გითხრათ. აქ და ურთიერთობასაც რა თქმა უნდა, მე პირად ცხოვრებაში, პირად ურთიერთობაში რა ხდება, ვისთვის იქნება აქ ინფორმაცია, ესეც ვნახოთ ჩვენ. შეიძლება რეზონირდება სულ სამივე სფერო. ეგრევე გავფრთხილებთ. შეიძლება რეზონირდება რომელიმე სფერო, თუნდაც სიგნიფიკაცია იყოს თქვენი. ეს დაიმახსოვრეთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა მასე მუშაობს. რა თქმა უნდა, ვინც არის ჩემთან სივრცეში სულ, იმათვის უფრო კარგად რეზონირდება ყოველთვის. ნუ აქ ნახეთ როგორი პრინციპში, როგორი ენერგია. ახლა ცუდი ენერგია რო გითხრათ არ არის არანაირად. თქვენ ახლა ხართ დაუშვით, აი თუ ურთიერთობას ეხება, დაუშვით, ნუ ენერგიები ნახეთ როგორი არის. არ უნდა გრძნობდეთ ცუდად თავს, ნამდვილად არ უნდა გრძნობდეთ, მაგრამ შეიძლება იყოს აქ აი დაუშვით ახლა რადგან თასები წამოვიდა, ხო, შემიძლია ვთქვა, რომ შეიძლება თქვენ კიდე უფრო მეც გამოსავალს ეძებთ რამე ურთიერთობა. შეიძლება დაუშვათ აქ არ გამოვრიცხავ, რომ ვიღაცას ქონდა ისეთი ურთიერთობა, სადაც თქვათ იმედგაცრუებაც ქონდა და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა უკვე ხართ მზად იმისთვის, რომ უკვე დაუშვათ თქვენ ცხოვრებაში ურთიერთობა შემოვიდეს. არის ეგეთი რამე. თუ დაუშვათ იყო რაღაცა აი გაწყენინა თქვენმა პარტნიორმა, ან რაღაცა ისეთი რამე, ანუ როგორც გითხარით იმედგაცრუება. აქ უკვე თქვენ არ უნდა იყოთ აი ამ მომენტისთვის ნაწყენი დაუშვათ, ხო? პრინციპში ახლა შეიძლება იყო რაღაცა პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, როცა თქვენ აი თქვენი თავის ძიებაშიც იყავით, იცით? ანუ თქვენი თავის ძიებაში როგორ გითხრათ, იცით? აი გამოსავალს ეძებდეთ, ელოდებოდა რაღაცა კომფორტულად ყოფნა გინდოდათ. ანუ რაღაც იყო მომენტები რა, რომელიც შეიძლება თქვა, მაგრამ ანუ არ მოგწონდეთ სიტყვაზე, ხო, მაგრამ თქვენ აქ გამოხვედით რა, აი მაინც გამოხვედით, იმიტომ რომ იყო ცოტა ისეთი პერიოდი, მოლოდინის კიდე ნახათ, შეიძლება თქვენ დაუშვათ კიდე რა ენერგიაში ხართ.
ეს არ ვიცი ვისთვის მოდის ინფორმაცია, მაგრამ უსმინეთ. დაუშვოთ თქვენ გაიცანით ვიღაცა ადამიანი და დაიწყეთ მასთან უკვე თქვათ დაუშვოთ, ну, მიმოწერა ან საერთოდ აი როიციან ხოლმე ის თქმა უკონტაქტო ურთიერთობა, ხო? და ადამიანი თქვათ მოგეწონათ, მაგრამ ეხლა ხართ, ანუ იმედგაცრუება რაში შეიძლება იყოს, რომ მე მეგონა რომ ეს ადამიანი თქვათ გააგრძელებს კონტაქტს, გამოვა თქვათ ველოდებოდი, მომეწონა ძალიან, მაგრამ არ გამოვიდა ეგეთი რამე, დაუშვოთ. ეგეთი რაღაცა შეიძლება იყოს, თქვათ დაუშვოთ ადამიანი მოგეწონათ სადღაც გაიცანით, მაგრამ აი ეს გაგრძელება ურთიერთობის არ მოხდა. და ამიტომ შეიძლება გაქვთ ცოტა იმედგაცრუება და მაგრამ ელოდებით, გაიგეთ რა არის, აი რაღაც ელოდებით რა, აი ეგეთ რამე. ну, არ ვიცი, ნახეთ ხა თქვენ თუ იცანით თქვენი სიტუაცია. მოდით ვნახოთ ეხლა რას გველოდება ჩვენ. ვახ. ну, ეხლა შემიძლია გითხრათ. გოგოებო, აქ დუელოდებოდით და გეგონათ რომ გაქრა, ნამდვილად შემიძლია გითხრა რომ გამოჩნდება. მაგრამ აქ დაჟე არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება 2-ც გამოჩნდეს და 3-ც. რო იცოდეთ თქვენ ახლა დაუშვოთ ენერგიის და მიხედვით რა, ისე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ 3 პერსონაჟი არის, არ გამოვრიცხავ, მაგრამ კიდე ნახეთ რა შეიძლება იყოს. დაუშვათ რა ენერგია. ანუ როგორც ენერგიას ვიღებ ახლა სიტუაციით, არა, ენერგია. აქ აუცილებლად თქვენში აინთება ისეთი ენერგია, აი მე მინდა ვიმოქმედო, ენერგიას ვამბობ, უსმინეთ. ანუ მე მინდა ვიმოქმედო, მე მინდა რაღაცა გავაკეთო. აქ შეიძლება ვიღაცა გახსნის ახალ ბიზნესს, ან სამსახურს კიდე დაემატებს ახალს, რომ გქონდეს, ну, სტაბილური შემოსავლისთვის. თუ დაუშვათ თქვენ მუშაობთ კლიენტებთან, ვიცი ბევრი მუშაობს კლიენტებთან, აქ თქვენ ყველაფერს გააკეთებთ იმისთვის, რომ რაღაც ნაყოფიერი, ანუ კლიენტები კი წამოვათ, ან შეიძლება ახალი, მაგრამ კარგი ანაზღაურებით წამოვლენ, გაიგეთ? აი ცოტა ისეთი კაი მსხვილი კლიენტები რო არის, ხო იცი? აი თქვათ ყიდით დაუშვათ თქვენ ბინებს, ხო? ну, მაგალითია, ხო? და აი ესეთი კლიენტი მოვიდა, რომელმაც აი ერთი იყიდა თქვათ და იმ ხელა თქვენ დაგჭეთ თქვენ პროცენტი, რომ ძალიან გახარებული იყავით, მაგრამ ამისათვის თქვენ ენერგიას დებთ ამ საქმეში, თქვენ აქ არ ზიხართ, თან პლუს ეს არის კი, ხო გეუბნებით ახალი რაღაცა, ახალი, იმიტომ რომ ну, პაჟი, ან თქვენ კიდე ნახეთ, თქვენ ისწავლით რაღაცა, თქვათ, აი ფულთან დაკავშირებით ურთიერთობას, მოდით ასე თქვა. ან შეიძლება რაღაცა თქვენში აინთება ინტერესი, რომ აი მოდი გავიგო ვაფშე როგორ მუშაობს ფული. იმიტომ რომ პენტაკლების მეფე ეს ყოველთვის ესეთი ენერგია, ეს ფინანსები, ფული. ანუ სიუხვე, რა ვიცი, როგორც გინდათ ისე თქვათ, მაგრამ კიდე შემიძლია თქვა, რომ თქვენ ყველა ესეთი ენერგია ტრიალებს, რომ იმოქმედებთ ისე იმოქმედებთ თქვენ თვითონ, რომ ეს წამოვა თქვენსკენ ახალი აი ესეთი ნაკადი, მაგრამ კიდე ნახეთ რა ხდება. ან გაიხსნება ფული, გაგეხსნება ფულის გზა, გაგეხსნებათ. კიდე აქ შეიძლება ვინმესთვის იყოს ის მომენტი, რომ დაუშვათ გოგოებო გაფრთხილება მოდის. შეიძლება ვიღაცა შემოვიდეს თქვენთან ახალი პარტნიორი და თუ გათხოვილი ხართ, ფრთხილად იყავით, რომ არ გაიგოს თქვენმა მეუღლემ, რამე არ მიუვიდეს რამე ინფორმაცია. ეს იმათვის, ვინც ხართ სამკუთხედში, იცოდეთ. იმიტომ რომ აქ შეიძლება გამოჩნდება ვიღაცა ძალიან ისეთი ცხელი პიროვნება და არ გაიგოს თქვენმა მე აქ უფრო მაინც ან ქმარი, ან ისეთი მუდმივი პარტნიორი, გაიგეთ, აი ეგეთი რაღაც შეიძლება იყოს აქ. კარგით, მოდით ეხლა ჩვენ მაშინ გადავედეთ სფეროებზე და მე უკვე ვნახოთ კიდე რას გვეუბნება ჩვენ ეხლა ეს პერსონაჟები, ხო? так, ესე იგი ჩვენი კარიერა, რა კარგი კარიერა გვაქვს, ხო? ოი. так, ანუ ივნისში, ну, შემოსიხარულებო, ხო გითხარით, აქ არის ძალიან მაგარი რამ. იმიტომ რომ
შეიძლება რაღაცა პერიოდი იყოს რთული და თქვენ даже ნახეთ როგორ არის ну აქ რაღაცა დასრულება მიდის. ანუ როგორ მაჩვენებენ იცით ამ სურათს რომ ყველა ვარიანტში, მოდით ასე ვთქვათ, რაღაცა პერიოდი, შეიძლება რაღაცა სამსახური გქონდეთ, ან პერიოდი რთული და თქვენ იყავით მიჯაჭვული რაღაცაზე, ხო? აი დაუშვოთ, ესეთ სამსახური მაქვს, მე ვერ მოვდივარ იქიდან, იმიტომ რომ ვარ დამოკიდებული მაგ სამსახურზე, იმიტომ რომ იქიდან მე ვიღებ შემოსავალს, ხო? და ამიტომ მძიმეა, არ მომწონს თუ რაც არის, მაგრამ ვარ იქ, რა ვქნა. ხო? იმიტომ რომ მაგაზე ვარ მიჯაჭვული და მარტო ეს მაძლევს მე შემოსავალს. всё, არ შემეძლო, მაგრამ ნახეთ რა ხდება. აქ გეძლევა თქვენ საშუალება, რომ აი კიდე ნახეთ რას უძახიან ხოლმე ხა ქართულად როგორ იქნება სწორედ. ანუ ჭერე რა, ფინანსური ჭერე, თუ სწორედ ვამბობ რა, რომ ადამიანი ცდილობდა მაქსიმალურად რომ ასულიყო ზემოთ რა, კიდე უფრო გაუმჯობესებია ფინანსური მდგომარეობა, მაგრამ რაღაცა არ გამოდიოდა, სულ მიჯაჭვული იყო რაღაც ერთი და იგივეს და მაგრამ ეს პერიოდი სრულდება და აი აქ თქვენ სამყარო გაძლევთ საშუალებას, რომ რაღაცას, ანუ ვთქვათ, ახალ ეტაპზე გადასვლისას, ნახეთ, კარიერაზე, აი დაუშვოთ, თქვენ ახლა დიდი ხანი ხართ კი ადამიანი, რომელიც ძალიან ხარიზმატული, ძალიან ესეთი მიმზიდველი, ძალიან ესეთი, ანუ პროფესიონალი შეგიძლიათ, აი ძალიან მაგარი, ну, ესეთი ადამიანი რო ჩანხართ, მაგრამ მაინც რაღაცა წინსვლა არ ქონდეთ. აი, წინსვლა გეძლევა თქვენ. აუცილებლად. ანუ თითქოს იცით როგორი ენერგია მოდის, აი გამთავისუფლდი. ანუ რაღაცას აი სულ ვცდილობდი რომ მქონოდა წინსვლა, მაგრამ რაღაცა ну არ მაძლევდა საშუალებას, ხო? არ მაძლევდა საშუალებას და ვერ გავდიოდი, მაგრამ აი აქ შემიძლია გითხრათ რომ ნამდვილად თქვენ გეძლევათ რაღაცა ახალი შანსი. აქ ყველა ვარიანტში შეიძლება ეს წინსვლა იყოს, აქ შეიძლება იყოს თქვენი დაწინაურება, აქ შეიძლება იყოს, რომ თქვათ, რამე პროექტით იყავით თქვენ დაკავებული, ხო, რაღაცა პერიოდი, ხო, სიტყვაზე, ну, პროექტი იცით თქვენ რომ ვიძახე მე, ну, საქმიანობას, ხო, რაღაცა ეს, რა ვიცი, მაღაზიის გახსნა გქონდათ სიტყვაზე, ან, ну, არ აქვს მნიშვნელობა, თქვენ იცით ხა, უნდა მიხვდეთ. რაღაცა საქმე, რომელშიც თქვენ ბევრ ენერგიას დებდით. მიხვდეთ, მაგრამ ეხლა ისეთი სურვილი, ანუ აქ даже ნახეთ, აქ ეს თქვენ გქონდათ ეს სურვილი იმხელა იქნება, რომ თქვათ, მინდა გამთავისუფლდე, რომ თქვენ მაგას მოერევეთ. ანუ უეჭველე წინსვლა, ხო გითხარით, აქ იქნება, უეჭველე შეიძლება ის სამსახური, რომელიც თქვენ არ მოგწონდა და თქვენ უკვე იყავით, როგორ იცით, აი აღარ შემიძლია, ну დავიღალე რა, ანუ როდემდე და აი გამოდიხარ ახალი შანსი რაღაცა გეძლებათ, ხო? შეიძლება დაუშვათ რამე პროექტი, რომელიც იყო თქვენთვის მნიშვნელოვანი, თქვენ დახურეთ და აქ გეძლებათ საშუალება და შანსი, რომ ახალი სამსახურში, ახალ პროექტზე, ახალ ეტაპზე გადახვიდეთ. ძალიან კარგი შანსი მოგეცემათ, ძალიან. არ ეწინააღმდეგოთ, თუ მოვა რამე და მოვა აქ რამდენიმე შემოთავაზება თქვენთან ყველა ვარიანტში, ну, აი ხო გეუბნებით რაღაცა რთული პერიოდიდან გამოდიხარ, შეიძლება რთული არ იყო, უბრალოდ შეიძლება მძიმე, ან დიდი ხანია უკვე დაუშვათ იყო, პლუს კიდე ნახეთ რა არის, თქვენ თვითონ იღებთ პასუხისმგებლობას თქვენს ცხოვრებაზე. მე მზად ვარ შევიბრძოლო ამ ცხოვრებას და მე გავხდები, აი ამ ტუზს მე ავიღებ. ანუ შანს, ცხოვრების შანს, რომელსაც გაძლევთ თქვენ სამყარო. ეს უკვე მაღალი ძალების ჩარევა ახალი რაღაცა ხო ხდება. კაი, ფინანსები. აი ხო გითხარი, ნახეთ, ტუზე და ფორტუნა პრინციპში ერთი და იგივე, პენტაკლების ტუზე და ფორტუნა ერთი და იგივე ენერგია. აქაც ნახეთ როგორ შეიცვლება სიტუაცია ფინანსურიც, რა თქმა უნდა, ახლა აქაც ხო დავიწყე მე, ხო? იმისი თქმა, რომ ანუ შეიძლება თქვენ ბრძოლობდით даже რაღაცა, იმიტომ რომ აქაც მოდიოდა ეს ფულის ენერგია, იცით? რომ აი ადამიანმა რაღაცას ბრძოლობდი, ვებღაუჭებოდი რაღაცას, ესა რაღაც ვცდილობდი მაქსიმალურად, ხო? და აი აქაც უკვე არის ფულის ენერგია, მაგრამ შეიცვლება სიტუაცია. ანუ
თუ თქვენ გქონდათ რამე თქვა დარდი, თუ თქვენ გქონდათ რამე თქვა, აი აქაც ხო შეიძლება თქვა ვდარდობ მე დაუშვათ ფულზე, აი პინდაკლები ხო აქა ფულზე, რომ აი იცით როგორ შეიძლება იყოს, რომ აი მენატრება ის დრო, როცა კარგი შემოსავალი მქონდა და კარგად ვგრძნობდი თავს. მიხვდეთ? იმედგაცრუება აი აქ ლათო შეიძლება კიდე იყოს რა. იმიტომ რომ მე აი აქაც რვიანია ნახეთ ახლა იმისი თასების. მე ეხლა აი რა კარგი იყო ადრე რომ მე მიხაროდა, ხო? რა და ეხლაც მინდა რომ ეს დრო დაბრუნდეს. გაიგეთ? აი აქ ვაჩვენებენ ჩვენ რომ ფართუნას ხო შეუძლია რომ დატრიალდეს ეხლა ანუ კუღმა ან წაღმა, ხო? აი ეხლა გამოდიხარ თქვენ რაღაცა პერიოდიდან, რომელიც თქვენ ანუ უფრო თქვათ ნუ არ გაძლევდეთ შემოსავალი ისეც როგორც თქვენ გინდოდათ, იმიტომ ნატრულობდეთ, გაიგეთ რომ ნატრულობდეთ, ზუსტად გამოდიხართ ამ პერიოდიდან, მიხვდეთ? და ფართუნა უკვე თქვენსკენ იქნება მიმართული თქვენსკენ, იმიტომ რომ უკვე დარდი უნდა წადის, რაღაცა პერიოდი დასრულებულია, გაიგეთ და ფინანსები რა თქმა უნდა უკვე დაიწყებენ სხვანაირ ტრიალს, ხო, აი აქ თუ ნერვიულობდით დაუშვათ და აქ ტრანსფორმაცია მიდის, აი ეს ნერვიულობიდან გამოდიხართ, უკვე ისე როგორც იყო, აღარ იქნება, როგორ იქნება? აი იქნება მე-19 არკანი. გახარებული, ბედნიერი, ანუ დაგვიმტკიცეს, რომ ნამდვილად ჩვენ ინფორმაცია მივიღოთ სწორი. შენი დარდი უკვე დასრულდება. იმიტომ რომ აქ გეუბნეთ, ნახეთ, რამხელა შემოსწავლების საყურადღებოდ მე-10 ჯვარი, ხო ხედავთ? ანუ წინსვლა არის, კი, იმიტომ რომ აქ ადამიანმა გაიარა რაღაცა ძალიან სერიოზული ტრანსფორმაციები, ძალიან და იმიტომ უკვე აქ თქვენი ქმედება, თქვენ მიგიყვანთ იმ დონემდე, რომ თქვენ უკვე ეს პრობლემები, რომელიც თქვენ გაწუხებდეთ, შეიძლება ღამე არ გეძინათ, რაღაც შეიძლება ნერვიულობდეთ, დამთავრდა, всё, წავა, აი ნახეთ. აცილებენ, всё, წადე და რა მოდის მეთქი? მოდის უკვე მზე მთვარე წავიდა, მზე მოვიდა. ნუ როგორც არის ბუნებრივად, ხო ხდებით? კარგით, ეს სიტუაცია განვიხილეთ. ეხლა ვნახოთ ჩვენ ურთიერთობრივ კავშირებში. აჰა. ნუ აქ ნახეთ. რა საინტერესო რამეა, ნახეთ ახლა აქ რა არის. ანუ შეიძლება იყოს როგორი მომენტი. ვიღაცისთვის აი იქნება სიტუაცია როგორი. ერთი შეიძლება ურთიერთობა დამთავრდება და მეორე დაიწყება. ეს ვიღაცისთვის იქნება, აქ შეიძლება ახალი გაცნობა იყოს და საღამო ხანში რაღაცა გზაზე შეიძლება ვიღაცა გაიცნოთ. არ გამოვრიცხავ. შეიძლება ვიღაცა გვიან მოგწერს თქვათ ღამე ინტერნეტით. თქვათ, აი, მოდი, მინდა შენი გაცნობა სიტყვაზე, ხო? კიდე შეიძლება იყოს აქ რა. ორიანი საერთოდ დასების უფრო გვაჩვენებს ჩვენ ახლა ახალდაწყებულს. ან შეიძლება ნახოთ, ხო გეუბნეთ, ერთი პერიოდი სრულდება, ახალი ეტაპი იწყება ურთიერთობაში, ხო? ხო ხედავთ თქვენ ახლა ამას. კი, აქ რაღაცა საბედისწერო. იცით რა, რაღაცა ივნისი ისეთი არის, აქაც ახლა ტუზი პენტაკლი, აქ ახლა ფარტუნა, აქ ახლა მე-20 არკანი, იცით? ნუ ძალიან საინტერესო. იცით როგორ არის, რაღაც ბედი ერთობა ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან პერიოდი იქნება თქვენთვის. აქ. даже რას გეტყოდეთ, იცით? აქ შეიძლება დაბრუნება იყოს სხვათა შორის. შეიძლება დიდი ხანი იყავით თქვენ მანძილზე. არ გამოვრიცხავ რომ ვიღაცა ბრუნდება ოჯახში, მაგრამ აი ეს არის რომ ელოდებოდეთ და თითქოს აბრუნებს საგვარეულო უკან ვიღაცას რა. და ახალი ეტაპი იქნება, შეიძლება დაუშვათ, ნახეთ, ან კიდე ნახეთ როგორი მომენტი დაუშვათ, თქვენ იყავით, თქვათ, ნუ გოგო სიტყვაზე იყო, ნუ მაგალითს ვამბობ, საქართველოში მისი ქმარი საზღვარგარეთ. სიტუაცია დატრიალდა ისე რომ
ეს გოგო თავისი ოჯახი წავედა ქმართან. ან პირიქით, ბიჭი იყო სიტყვაზე საზღვარგარეთ და ну სადღაც სხვა ქალაქში საზღვარგარეთ და ეხლა ისედაც რეალდება სიტუაცია რაღაცა და რომ ბრუნდება უკან ოჯახში. ანუ თითქოს საგვარეულო უკან აბრუნებს ადამიანს, მიხვდით? კი. აი ეგეთი რაღაც ინფორმაცია მოდის. ვიღაცასთან შეიძლება კიდე გოგოებო რა მოხდეს, იცი და ბიჭებო. ახალი ეტაპი, აი ეს ორიანი დასების, ხო? ზედ როგორ არის, აი ეს ძალიან ისეთი ახალი ენერგია, გაიგეთ, მაგრამ ეს უკვე ისეთი, ძალიან ისეთი ენერგია ხა ახალი არკანები არიან რა, ანუ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი, ან შეხვედრა რა გექნებათ საერთოდ. თუ დაუშვით ვინმეს გაიცნობთ, ხო? აი არ გამოვრიცხავ, რომ ვიღაცას გაიცნობთ თქვენ. სიტყვაზე, სადმე, ან ნახეთ როგორი ინტერესნიკა. ანუ როგორ არის, იცი? აი დაუშვოთ თქვენ შეიძლება ვიღაცა დაბრუნდება, რამე ზეიმი ან რაღაცა იქნება თქვათო საგვარეულოს. და იქ მოხდება ახალი შეხვედრა. აი თუ დაუშვათ ეს ახალია ეს შეხვედრა, ხო? მაშინ იქნება ძალიან საბედისწერო ადამიანი მოდის რა, ეს აქ უკვე ისეთი მეორე კიდევ აქ შეება რაღაცა პერიოდის მთავრდება და თქვენი ურთიერთობა უფრო იქნება აი თითქოს როგორ დალოცვილი, ვისაც აი დაუშვით, აქ ხა, ნახეთ კიდე ვიღაცის ინფორმაციაში დაიჭირეთ, ორსულად დარჩება თუ ვიღაცას უნდოდა ძალიან და თქვა თქვენ ამაზე ლოცულობდით, რა ვიცი, რეებს არ აკეთებდით, ხო? აი გეუბნებით, აქ ეს იქნება რა, ბავშვები, ვიღაცას ტყუპი ეყოლება. უეჭველი, მაგრამ აქ სულ ყველა ეს არკანები თითქმის ორსულობაზეც ამბობენ. თუ ელოდებოდე და აი საგვარეულო გჩუქნით თქვენ ბავშვს. კი, თუ ვინმეს აქტუალური, ან დაუშვათ თქვენი შეიძლება ახლობლებზე ვინმეზე გაიგეთ. აქ არ არის როგორი მომენტი, აქ არის იმენა, აი თქვათ ველოდებოდით საგვარეულოში, ხო? თქვათ, შეიძლება ახლა იყოს ძმა და რა ვიცი, ბიძაშვილი ვინახაცა. მნიშვნელობა. აი და გაიგებთ აქ, ხო ვიდრე პირად აი ნახეთ არო როგორ გველაპარაკება, ზოგისთვის მაინც როგორ ინფორმაციას აძლევს რა. აი კიდე რას გვეტყვით აქ? და პენტაკლების მეფეს. აი გითხარით რა, აქ ვიღაცასთან ოჯახში იქნება უდიდესი სიხარული, გაიგებთ იმაზე, რომ აქ არის ან თქვენ, თუ თქვენთვის ეს აქტუალურია, მიხვდებით, რომ თქვათ მე და ორსულად გახდით, თუ ეს თქვენთვის არის მნიშვნელოვანი, ან თქვენ შვილებისგან შეიძლება გაიგოთ, ან ახლობლების რაღაც საგვარეულოში ეს ხდება, გაიგეთ რა. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის. კიდე ხა საჯარო გააშლა, შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ აქ ვიღაცას გაგეხარდებათ, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს თქვენი თქვათ მამაკაცი მოვა და გეტყოს, რომ მე მინდა შენ იყოს ჩემი მეუღლე და შენგან მინდა თქვათ შვილები და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაფერი აი ეს 80% იქნება ვიღაცისთვის ეს ინფორმაცია, რომ ორსულობაზე. იმიტომ რომ ყველა ისეთი არკანები გამოვიდა, რომ აი აქ ვერ გამოვრიცხა ვერაფრით რა ამას. შეიძლება აი აქ რო ვამბობდი კიდე ოჯახში მოვა ვიღაცა თქვენთან, ან ჩამოვა შორიდან ვიღაცა ადამიანი, რომელიც თქვათ აი აქ რო გიტყვი პენტაკლების მეფე, ხო გითხარით? რო თქვა თქვენ მოეწონებით. აქ იქნება ძალიან დიდი სხვაობა სხვათა შორის ასაკში. რომ იცოდეთ. კი. всё, მეც აღარ ვივარაუდებ ჩვენ, ხო? აქაც 10-იანი არის, ახლა ნახოთ ფარტუნა, აქაც იქაც ყველგან ფარტუნა. ეუბნებით აქ კიდე მაგ.
всё ეს შემოსიხარულება მე ვფიქრობ ძალიან მაგარი პროგნოზი არის რა და ამიტომ დაიჭირეთ ყველაფერი კარგი, დაიმახსოვრეთ კარგი რაც მოდის ინფორმაცია და მაგაზე გააკეთეთ კონცენტრირება, რომ აი ეს აგისრულდეს მერე უკვე თქვენ რა, რაც არის აქ კარგი თქვენთვის რა. всё, მიყვარხარ ძალიან, გელოდებით კომენტარებში, აბა როგორ რეზონირდათ, რაღაც ძალიან საინტერესო ენერგიები გველოდება ჩვენ ივნისში.